Politikuri nishnitzets ola gzeldeba kartuli otsnobis aktivist khonebastan dakavshirebuli problemebi aks amjerat problemebi martulshi mtskhovreb 72 tslis nodar jgarkava shekna dazeralebuli ambobs rom kartuli otsnobis adglobrevi ofisistvis partis modzieebis gamoschean politikur angarishtorebashi martulis mkvidri martulis politsiis upros da samagralos qopeli gubernatoris dzmasa danashaulebs davis detalebi nakhet chves reportashi Martvili Nodar Jgarkava 1999 წელს სახელმწიფოსგან უადო სარგებლობაში მიღებული შენობა მას შემდეგ ჩამოართვეს, რაც ქართული ოცნების აქტივისტი გახდა. ამას აკეთებს გოროზიები, მარტვილის გამძარცველები, ოდა მამუკაძანელია მისი მონამორჩილი, გამგებელი, პოლიციის უფროსი, მეოთხე კიდევ. ჩარკავას განკარგულებაში არსებული 966 კვადრატული მეტრი შენობა ნაგებობის ახალმფლობელად მარტვილის გამგეობა საჯარო რეესტმა ორი თვის წინ დაამტკიცა. მარტვილის საკრებულოს თავმჯდომარე ზაალ გოროზია ჯარკავას მოთხოვნებს უკანონოს უწოდებს. ჩემი განკარგულება დაცული არაფერი და მაგასაც რაღაც ყალბი დოკუმენტები შეჩემოგები და ეხლა მაგაზე რა ვიცი თვითონაც არის ეს რა მუნიციპალურ ბალანზე გადასვლის შემდეგ შენობის რემონტი გამგეობამ დაიწყო. ვითარების გარკვევა ჯარკავამ პარტია თეთრების წარმომადგენელ აკაკი გამისონიასთან ერთად ადგილზე სცადა. თუმცა გამისონია პოლიციამ წინააღმდეგობის გაწევის ბრალდებით დააკავა. მას ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდეს. ჯარკავა პოლიციას პროვოკაციაში ადანაშაულებს, პოლიცია კი კომენტარზე უარს აცხადებს. არის სამალო დადგენილება, აქვთ საჩივრების უბრალო დაასაჩივროს და პასუხსაც მიიღებს. ჩვენ რაშიც რაც გაინტერესებს, მიმართეთ პრესამწახურს და მოგცემენ იმას, რაც ინტერესებს. სამსახურიდან გაათავისუფლეს ნოდარ ჯღარკავას შვილიც. დავით ჯღარკავა ქსნის საგჯერ ასრულების დაწესებულებაში ექიმად მუშაობდა. ნოდარ ჯღარკავას თქმით, მის შვილს ხელმძღვანელობამ ასეთი ულტიმატუმი წაუყენა. არის დავადა იმას, რომ არაბარეს მამაშენი, უთხარი, რომ ეს ჩააბაროს იმ ხალხს და გაჩერდეს ხმა არ მოიღოს, შენ ჩადი იქ, აქტიურად ჩაები ნაციონალურ მოძრაობაში, მუშაობაში. მერე არჩენები რო დამთავრდება, დახასიათება მოიტანე იმ ხალხისგან იქიდან და მერე აღიღადგენ სამუშაო ზამას თუ გააკეთებთ. ნოდარ ჯღარკავა მის მიმართ გატარებული ზომების მიუხედავად კუთვნილი ფართის დასაბრუნებლად ბრძოლას აპირებს.